შეფასებურჯის ქონება აუქციონზე 8,761,513 ლარად გაიყიდა. აუქციონში მონაწილეობდა ორი პრეტენდენტი, რომელთა მხრიდან დაფიქსირებული 30 ბიჯის შედეგად დადგინდა საბოლოო ფასიც. აუქციონის შემდეგ ბურჯის დავალიანება ბიუჯეტის მიმართ დაახლოებით 3,000,000 ლარს შეადგენს. სახსრულებლო პროცედურები სავარაუდოდ ისევ განხორციელდება. ბურჯის ხელმძღვანელი კი ამ გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებს. მე თავი დროზე მიმართ საქართველოში არსებულ კომპანიებს და უთხარი, რომ მიზანშეწონილი არ იყო ამ აქტივების ყიდვა, რადგანაც ეს აქტივები აუქციონზე გამოტანილი იყო უკანონო გადაწყვეტილების საფუძველზე. ჩვენ ასე ვთვლით ყოველ შემთხვევაში. მიუხედავად ამისა, აუქციონი ჩატარდა გუშინ. მონაწილეობდა ორი მომხმარებელი. აუქციონი ჩატარდა აქტიურად. 30 ბიჯი იქნა მიცემული. და ის აქტივები, რომელიც გამოტანილი იყო, გაიყიდა 8,761,000 ლარად. ძალიან მაინტერესებს კიდევ ვირიყიდა ეს კოდება. ბურჯი საკმაოდ დიდი კომპანიაა და მას აქვს კიდევ კოდება, ეს ალბათ იციან და ეხლა ველოდებით, რომ დანარჩენ კოდებაზეც რაღაც აუქციონს ჩაატარებენ.